1974 წელს ადოლფ ჰიტლერის მიერ გაკეთებული ისტორიული ჩანაწერები 27000 ევროდ გაიყიდა. დაახლოებით 500 ისტორიული დოკუმენტი ლანდსბერგის ციხეში ცოტა ხნის წინ აღმოაჩინეს. ბავარიის სახელმწიფო არქივის ექსპერტებს დოკუმენტების სინამდვილეში ეჭვი არ ეპარებათ. ეს ფაქტი მოულოდნელი აღმოჩნდა თავად ბავარიის კულტურის მინისტრისთვის. ჰიტლერის მოგონებებში ნათლად აქვს აღწერილი ციხეში ყოფნის ყველა დეტალი. Სამხრეთ აფრიკაში მიმდინარე მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატის მეოთხედ ფინალურ შეხვედრაში დღეს არგენტინის ნაკრები გერმანიის ნაკრებს დაუპირისპირდება. შეხვედრა ქალაქ კეიპტაუნში 18 საათზე დაიწყება. Სამხრეთ აფრიკაში მიმდინარე მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატის მეოთხედ ფინალურ შეხვედრაში დიეგო მარადონას გაწვრთნილი არგენტინის ეროვნული ნაკრები იოჰან ლიოვის გაწვრთნილ გერმანიის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. Argentinii seronul ma nakreba merut finalul șehodrașii Mexicii seronul nakrebs mogo sami tert. Holo germanele ba inglisii seronul nakrebi da amarski sotri tert. Mi-fi coprom germanele tan zalian tuli da piris pireba gulis. Germanele zalian strapi pe hmurtele bih automat mimar nasa cu trebuli cu radrebi tunda uitamașut. Mem gera rom șan șeguzlia germanele bi zirita droși vedea amarskut. Germanii zda argentinii seronul nakrebi bi ertmanii zoriata se exuciții sunt sopliu campionate smi odhet final și cehune. Mașina a gândit șoris da piris pire bis zirita de drope, erti terti da srul. Sabolot ki șehodris bedi penalta bis seria am gadat scuida. Romeli suket germanii se rovnul manac remașia srul. Ucana sklanat ki ez gunda bi ertmanis mim dinarit lis marci șehodne. Miun henshin gamartuli șehodra argentinam Gonzalo Iguainis golis salovit erti tnuli moigo. Ჩვენ ყველას ძალიან კარგად გვახსოვს 2006 წლის მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც გერმანელებს ჩვენზე მეტად გაუმართლა და ნახევარფინალში სწორედ ისინი გავიდნენ. ჩვენ მიმდინარე მუნდიალზე ყველა შეხვედრა მოგებული გვაქვს და იგივეს გაკეთებას ვაპირებთ დღესაც. ამ წყვილში გამარჯვებული ნახევარფინალურ შეხვედრაში ესპანეთის და პარაგვაის ეროვნულ ნაკრებებს შორის გამარჯვებულს შეხვდება. დღევანდელი შეხვედრა ქალაქ კეიპტაუნში 18 საათზე დაიწყება. Ილიას უნივერსიტეტში ინტეგრირებული სპექტაკლი გაიმართა. წარმოდგენაში სტუდენტებთან ერთად უნივერსიტეტის ბაზაზე არსებული ინკლუზიური ცენტრის მოსწავლეებიც მონაწილეობდნენ. ახალგაზრდებმა ცნობილი პიესა ინგლისის ვარდები წარმოადგინეს. Грейси, Эми, Никола და შარლოტა ინგლისის ვარდები არიან. Თითქმის ერთნაირები, კეთილები და საყვარლები, მაგრამ ცოტათი მეზობელი გოგოს სილამაზე შეშურდებათ და მას აითვალისწუნებენ, თუმცა მერე დამეგობრდებიან. Madonas ინგლისის ვარდების მიხედვით დადგმული სპექტაკლის პრემიერა გუშინ ილიას უნივერსიტეტის თეატრალურ სარდაფში გაიმართა. Ზღაპრები არის ცოტა პრობლემატური რა შეერჩემთ რომ ყველგან არის რაღაცა დიდი ბოროტება და ჰორორი ესე ვთქვა. ჯღალებში რაღაცა ვიღაცა დედინაცვალი ვიღაცას კლავს და ასე შემდეგ და მინდა და რაღაცა ესეთი თამბავშური თან ასაკთან მათასაკთან ყოფილიყო რაღაცა იდენტიფიკაცია ამიტომ შევარჩიე ინგლისის ვარდები. Spectacli universității specialuri pedagogici sa da sa reabilitatio centru AISIS tanem shromlobit cheikna. Spectacli მიზანი იყო universității გვეჩქნა ეს საღამო რადგან ჩვენ დავამთავრეთ universității წელს ჩვენ ვართ specialuri pedagogici studentები და შესაბამისად ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე გადავწყვეტეთ რომ გვეთანამშრომლა სა რეაბილიტაციო ცენტრ AISIS-თან და შეზღუდული სერვისის მქონე ბავშვებთან ერთად დაგვედგა ეს სპექტაკლი. Ინკლუზიურ სპექტაკლებზე AISIS მეექვსე წელია მუშაობს. ეს მათი მეშვიდე ნამუშევარია. Ისინი ელოდებიან კონცერტებს, პრემიერებს, ელოდებიან შეხვედრებს, ელოდებიან მათთვის ეს არის უზარმაზარი სიხარული და თქვენ შეამჩნევთ, რომ არანაირად არ გამოირჩეოდნენ ჩემი ბავშვები სხვა, თუმცა ჩემი სტუდენტებისგან. ისინი ერთ მთლიან ორგანიზმს შეადგენდნენ ყველა. მე ძალიან მომეწონა. ძალიან კაი იყო. Კიდე გვითამაშია ბევრი სპექტაკლი. Პირველად ვითამაშე და რა ვიცი ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა რეჟისორს ამ ყველაფრისთვის. Მე კარგად ვითამაშე, ბედნიერი ვარ და ვაი კარგი ისა ინგლისის ვარდები და ბედნიერი ვარ, რომ კარგი მსახიობი ვარ. Ძალიან კარგი იყო, მუშაობის პროცესი იყო გადასარევი, ძალიან საინტერესო, ძალიან სახალისო.